საკრებულოს უმრავლესობის წევრი თბილისის მერიას აკრიტიკებს. დეპუტატმა დავით ზურაბიშვილმა ალექსიძის, ფანასკერტელის და ჩიქოვანის ქუჩებზე მაღალსართულიანი კორპუსების მშენებლობის თემას მიუძღვნა ბრიფინგი. საკრებულოს დეპუტატის თქმით, თბილისის მერიამ დედაქალაქის მჭიდროდ დასახლებულ უბნებში მაღალსართულიანი შენობების აშენების ნებართვის გაცემა უნდა გაამკაცროს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოსახლეობის უკმაყოფილება გაიზრდება. უკიდურესად გაძნელებული უნდა იყოს ქალაქის ცენტრში, ისედაც ინტენსიური განაშენიანების ტერიტორიაზე ახალი მშენებლობები. ეს ფიქრობ იქნება აუცილებელი გარკვეულწილად იმისთვის, რომ იქაური მოსახლეობა წყნარად იყოს და მეორეს ხრივ იქნება ხელშეუწყობს ასევე გარეუბნების რაღაცნაირად ინტენსიურ განვითარებას ისეთ ადგილებში, როგორც არის თქვა სპორტის სასახლის უკანა ტერიტორია, თქვა დოლიძე ხილიანი, ანუ სადაც ისედაც გადაჭედილია ყველაფერი. რაღაცნაირად გამოცხადეს მორატორიუმი დაკშენებლობაზე და მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც აი ძალიან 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 კარგად არის დასაბუთებული იქ მშენებლობის საჭიროება, მაშინ გაიცეს მშენებლობის ნებართვა.